الو გამარჯობათ. შენ რომ მითხარ, აკეთ ხარ მოგწოს ყველაზე ძალიან როცაკისონ. რაშევი. რაშევი როგორ ხარ? კარგად ჩემ. ანუ რაკეთ ხარ? ბავშვაში ამიყარდა დედა უფრო გიყვარს თუ მამა? დედა უფრო გიყვარს თუ მამა? კარგად ხარ. მითხარი ყველაზე ძალიან რაკეთ ხარ მოგწოს როცაკისონ. შეყვარებული რატომ არ ყავს? რატო არ ყავს შეყვარებული? არ მინდა, არ მწალია ჯერ. არ თხოვდები? არ თხოვდები? არა, ჯერ არა. მითხარი ესეთი კითხვა რომელიც არ მოგწონს როცაკისონ. რამდენი წლის ხარ? რამდენი წლის ხარ? 26-ის. მითხარი რა კითხვა არ მოგწონს ყველაზე ძალიან როცაკისონ. როდის მოყავს ცოლი არა? როდის უნდა მოიყვანო ცოლი? Which question you don't like? What are you here? I don't know. What are you here? რომელი კითხვა არ მოგწონს ყველაზე ძალიან? რატო არ ყავს შეყვარებული? რატო არ ყავს შეყვარებული? მითხარი რომელი კითხვა არ მოგწონს ყველაზე ძალიან? რამდენი კილო ხარ? რამდენი კილო ხარ? ვაიმე მაგას ნუ მეკითხები. Okay, tell me which question you don't like. Which question I don't like? Yeah. How much? How much? 750. 750? That's yeah. all? Yeah, that's all. Okay. თმაშეღებელი მაქვს თუ არა? თმაშეღებელი გაქვს თუ არა? არა. რა კითხვა არ მოგწონს ყველაზე ძალიან როცაკისონ? რატო ვარჯიშობ კარატეზე? რატო ვარჯიშობ კარატეზე? იმიტომ რომ მომწონს. პირად კითხვები არ მიყვარს. მითხარი რამდენი შეყვარებული კოლია? Tell me which question you don't like. Like someone asks me where are you from? And tell me where are you from? I'm a Nigerian. Nigeria, thank yeah. you, bro. You're welcome. როდის ჩამოხვედი, როდის მიდიხარ? და როდის ჩამოხვედი? 6 წლის უკან. და როდის მიდიხარ? ჯერ არ ვიცი. რომელი კითხვა არ მოგწოთ ყველაზე ძალიან როცა გიკითხებია? ადრე იყო რატო არ თხოვდები? რატო არ თხოვდებით? უკვე გავთხოვ. უკვე გათხოვ, ძალიან დიდი მადლობა, გამარჯობა. რომელი კითხვა? 1 წლის უკან.